გიყვარს? ძალიან. რა არის მასში ისეთი, რამაც მისი თავი შეგაყვარა? არ დავფიქრებულვარ ით რატომ ან რა მიზეზით. მიყვარს და მორჩა. ხო? ხო, ასე უთქმელად უსაყვედუროდ. მერე? იცი რატო შემიყვარდა? რატომ? აი ეს არც მე ვიცი რატომ. მაინც. ალბათ იმიტომ, რომ სხვა რომ ხორციელ საკვებს მაწვდიდა, მან სულიერი საკვები გამომიწოდა. ხო, ნუ მიყურებ გაოცებული მზერით. ჩემს გვერდით მყოფნი მოდიოდნენ ყოველდღიურად, როცა ყველაზე მეტად მიჭირდა. მოდიოდნენ საკვებით, ნუ გეშით, მაგრამ ისევ მიდიოდნენ. და მე მარტო დარჩენილი, სულ გამოღარიბებული ვრჩებოდი ღამით, საკუთარ გულის კედლებს მიხეთქებული. ტკივილისგან სული კიოდა. კიოდა მთელი ხმის ძალის გამოცლამდე. და ის მოვიდა. ხო, აი ისე უბრალოდ მოვიდა. ღამით ყველასგან მიტოვებულს ღამე მithია. ჩემი სული ხელში აიყვანა. გაყინული გული გრძნობდა ყოველდღიურად ყინული როგორ ლღვებოდა და თბებოდა. ხო, აი ასე მოვიდა და სხვა რომ ხორციელ საკვებს მაწვდიდა, მან სულიერი საკვები გამომიწოდა. ნანობ? არა, არ ვნანობ. მან მე კი არ გადამარჩინა, არამედ ერთი პატარა გოგონა გადაარჩინა ობლობას და ამის გამო როგორ არ უნდა მიყვარდეს. რას ელოდები? არაფერს. უბრალოდ მიხარია, რომ არსებობს, ცხოვრობს და მიწაზე დაიარება. დაე იაროს. დაე იაროს.